მოგეხსენება ჩვენ ვაპროტესტებთ უკვე ერთიკვირა აი ამ საერთაშორისო კინოფესტივალს. გუშინ კიდევ ერთი ფილმი აღმოვაჩინეთ, LGBT ფილმი, ცოტა რიგივე არ ვიყავით ორი ხალხი და ამიტომ დავაწერეთ ჩვენ პლაკატს, ერთხელ დაასიგნალე და ცოტა ნახარ ვიყავით, გვინდა ხალხის რეაქცია და მართლაც ძალიან ბევრი სიგნალები იყო, რომელიც უჭერდა მხარს ჩვენ აი ამ პროტესტს. Да, рамина თქვა რომ ფათაშორის ზოგმა იფიქრა რომ ну ყველა ფილმში ეგეთ დეტალები არის შეიძლება და სად ყველა ფილმს სად დიოთ, მაგრამ სინამდვილეში დღეს რომელი ფილმი 12 საათზე გადის არის კანის საერთაშორისო ფესტივალზე სპეციალური ქვია, ანუ LGBT პალმის რტო გაართა და აი ამ პალმის რტოს მფლობელია, ანუ LGBT ფილმებში ლიდერია, ეს არა რაღაც უბრალოდ რაღაც თქვა ერთ-ერთი ყველა საშნელებაა, მაგრამ იმიტომა გამარჯვებული რომ ესე იგი ყველაზე მეტი გავლენა შეუძლია მან მოახდინოს LGBT-ს ხალხის დასაცავად და ინდოქტრინაციისთვის, ვინც ამის ვინც ახალგაზრდობის და ამის შემდეგ. ანუ ეს LGBT გამორჩეულ ცუდი ფილმია. ჩვენ კიდევ დავდგებით დღეს 12 საათზე კინოამირანთან. ასევე ალბათ კიდე მოთხოვთ ხალხს რომ დაასინანოთ რომ ნახო რამდენი ხალხი ამის ძინავდეგი. ასევე საღამოს 9 საათზე დავდგებით, უკვე საღამოს 9 საათზე ისევე კრეხელური ფილმი გადის, რომელიც მე ცოცხალი ვარ, ღმერთი ცოცხალია და მას პეტრუნია ქვია და იქაც ვიღაც თავშინება თქვა, რომ ნუ რაღაცა სახელია, მაგრამ იქ ჩვენ ნახეთ მოვიძეთ მისი აფიშა, სადაც შიშველი ქალი წეს, გულზე ჯვარი ადევს და ანუ ეს არის იყოს ღმერთი და ნუ პათოლოგია თავის დაუცხადია, სათაო საკმარისია ამ საწნელო გამოხვიდე და ყველაზე რაც მე აი ახალი ჩემთვის მე არ დაკვირებია ამ დღეებში და უნდა რომ თქვია ყველაზე ვარეს ისა რომ თქვაც რაღაცა კლუბში იმართება ფესტივალები და ნუ ცუდია და მთავრობა უნდა ამას ეწინააღმდეგოს, მაგრამ კი არა წინააღმდეგება განათლების და მეცნიერების კომიტეტი არის ამისი წარმდგენი სამინისტრო, მისი ყველაზე დიდი ლოგო არის გამოკული ამ აფიშაზე და ასევე ქალაქის მერია. ანუ განათლების სამინისტრო, ქალაქის მერია, კინო ფესტივალ, სადაშორისო, რომელიც დაშლილი ფერებით LGBT ფერებით აქვს მას გარკვეულწილად თავის გარეკანზე და ნუ როცა კონდეს ფერები 4 LGBT, წარ LGBT ფილმია და ერთი ღვთისმობის და ამას განათლების სამინისტრო მერია არა მარტო ეგენი, ალბათ აყოლილია შვედეთის საელჩოს, ევროსაბჭოს საელჩოებს, ამას აფინანსებენ. თავისთავად ეს არის მიუღებელი და საშინელება. ჩვენ პიკეტირება არის, უბრალოდ ჩვენ დგევართ ახლა პლაკატებით, გარკვეულწილად შეიძლება დისკომფორტს უქმნი და ვიტყვი ეს სიგნალებია, ვინც იქ შედის, მაგრამ ნუ არა ის რომ თქვა გადაკეტვა და შევარდნა, არ ალბათ პიკეტი ისაა, რომ დგევართ აი ამ პლაკატებით წინ და ნუ დისკომფორტი აქვს, სიცხვილის კორიდორში გადიან ერთგვარში, თუმცა ფიზიკურად იქ არეულ არავის არეპასუხება და პირიქით მაგარი იყო რაღაც გამოწვევილი ქცევა და ჩვენ ავსტრალიაში პასუხია. მოგესალმებით, ახლა ვარ დავით ლორთქიფანიძე, ახალგაზრდული ცენტრის ნეობის წარმომადგენელი. ჩვენი ორგანიზაცია ცირებს ამ საშინელი კინოფესტივალის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, პროტესტისში მოძრაობაში მონაწილეობას. რეალურად ეს არის კინოფესტივალი, მაგრამ ფაქტ, ანუ ოფიციალურად კინოფესტივალია, მაგრამ რეალურად ჩვენ ხვდებით, რომ ეს არის სერიოზული მექანიზმი მამათმალური თემატიკის, ბინძური მამათმალური თემატიკის თავსმოხვევის და პროპაგანდისა. ამის თქმის საფუძველს გვაძლევს ის, რომ თუნდაც ამ ფესტივალზე 4 მამათმალური თემატიკის ფილმი არის წარმოდგენილი, მათ შორის ერთი ქართული არის, სამწუხაროდ ამას რაღაც მაღალი ხელოვნების საფარო ქვეშ უნდათ რომ შეფუთონ და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, თუ მეტი არ არის, ეს არის ერთი პირდაპირ მართლმადებელი ადამიანებისთვის შეურაცხყოფელი ღვთისმგმობელი ფილმი, რომელიც მაკედონიური ფილმია და ძალიან ცუდია, რომ ამ ყველაფრის მოთავე გარკვეულწილად და ნებისდამთველი არის საქართველოს ხელისუფლება, იმიტომ მეტიც ის განათლების სამინისტროს სახით
არის ამ კინოფესტივალის მხარდამჭერი. Ძალიან საინტერესოა, რა კრიტერიუმით დაუჭირეს ესეთ კინოფესტივალს მხარი, ან წინასწარ არ ნახეს, თუ არ ნახეს, რატო არ ნახეს, ან თუ ნახეს და მაინც უჭერენ მხარს, ესე გამოდის, რომ ღიად უჭერენ მამათპავლობის ცოდვის, სიბილწის ქადაგებას მხარს, ხო? და ღვთისგმობას და ხა ეს შეიძლება სადღაც სხვა ქვეყანაში რო ხდებოდეს, არც იქ არ უნდა ხდებოდეს, მაგრამ მით უმეტეს მართლმადიდებელ ქვეყანაში, საქართველოში, სადაც მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა, ეს არის მართლმადიდებლები და ტრადიციული ასე ვთქვათ, ხასიათის და აზროვნების და ტრადიციების მატარებელი ხალხია, აქ ეს არის უფრო საშინელი რაღაცა, ხო? გამოწვევა პირდაპირ. Да, схватаშორის არის გუში გურამაკი აღნიშნა, ჩვენ რეალურად მეორე მხარდაჭერა იქ შეიძლება ცოტა უდგებოდეს, მაგრამ საზოგადოების დიდი ნაწილი გუჭერს მხარს და ამის გამოვლინება ისიც იყო, რომ აი დაასიგნალე ქონდა ესეთი მოწოდება და როგორც ესეთი მოწოდება გაჩნდა, ხალხმა უკვე მიხვდა, როგორ დაუჭიროთ მხარს და ჩამოვალი ავტომობილები აი თითქმის ლამის უწყვეტი ნაკადით ასიგნალებდნენ და ან გამოდის, რომ საზოგადოებაშიც არის ეს მალობაღმოს და რასაკურველი არის ეს უარყოფითი მუხტი და სამწუხაროდ არც ხელისუფლება და არც მათ უკან დგომი ევროსტრუქტურები ამას არ ითვალისწინებენ. მოგესალმებით. შეგვიძლია დავამატოთ, რომ ილაპარაკეს ბატონებმა ამ ფილმების შესახებ, კინოფესტივალის შესახებ და როგორც სასულიერო პირი, როგორც მართლმადიდებელი ეკლესიის წარმომადგენელი შეიძლება დავამატოთ და ვთქვათ ის, რომ ეკლესია ყოველთვის ეწინააღმდეგებოდა ყოველი ცოდვის პროპაგანდას, ცოდვის გავრცელებას, მით უმეტეს ისეთი ცოდვების პროპაგანდას, როგორც არის სოდომური ცოდვების პროპაგანდა. და ამ ფილმებში წარმოჩენილია, მძაფრად არის წარმოჩენილი ყოველივე ამ ცოდვასთან დაკავშირებული ქმედებები და არ ერიდებიან ამ ცოდვის პროპაგანდას. ჩვენი მოწოდება, როგორც ერთ-ერთი ვიგიტი სასულიერო პირის, რომ არ მიიღონ ჩვენმა თანამემამულეებმა და ჩვენმა მრევლმა ამაში მონაწილეობა ირიბათას. ამ ფილმებზე დასწრება ხო პირდაპირ მნიშვნელობით ხელშეწყობა ამ პროპაგანდის და ფიქრობ, არ გამოხატვა წინააღმდეგობის ამ ფესტივალისადმი ეს ირიბი მხარდაჭერა გამოდის და ვალდებულები ვართ ჩვენ ეს წინააღმდეგობა, პროტესტი გამოვხატოთ და ვთქვათ, რომ ეს არ არის შემთხვევით და არ ხდება რაღაც შემთხვევით და არ შეიძლება ხელოვნების საფარველ ქვეშ წარმოდგენილი იყოს ცოდვა და ცოდვის პროპაგანდა. ამიტომ ეს ერთ-ერთი გოლია დიდი ჯაჭვის, რომელსაც ჰქვია ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლა, ზნეობის წინააღმდეგ ბრძოლა და ეს არახალია და სამწუხარო იქნება, თუ ვიგულისხმებთ და გავიგებთ, რომ მიზანმიმართულად ამას ფარველობენ ჩვენი თანამემამულეები, თუნდაც სახელმწიფო სტრუქტურებიდან, მაგრამ დავიჯეროთ, რომ ეს უცნობელობით გააკეთეს და შეიძლება არ იციან ყოველივე ამის შესახებ უფრო ღრმად. ეს კეთილისურული იქნება, რომ ესე დავიჯეროთ. თუმცა ვფიქრობ, ეს ყოველივე ასე არ არის, მაგრამ დავიჯეროთ ეს და ვივარაუდოთ. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ჩვენ მრევლს, თანამოქალაქეებს, თანამოძმეებს, რომ ეს იქნება პირად საუბრებში, ჩვენ ინიციატივებში, ვისაც რა ფორმით შეგვიძლია, ცოდვის წინააღმდეგ უნდა გამოხატოთ ჩვენი პროტესტი. და არ იქნება სწორი, ესე იგი შემწვანებლები ვიყოთ ასეთი ფესტივალისადმი და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ირიბი მხარდაჭერა იქნება და თანამონაწილეობა გამოდის ამ ცოდვის პროპაგანდაში ასეთი მოქმედება. ამიტომ ვალდებულავთ თვით თავს, რომ გამოვხატოთ ჩვენი პროტესტი ამ კინოფესტივალისადმი და ასეთი ფილმების ჩვენებისადმი, გადაღებისადმი ზოგადად.